გამარჯობა მეგობრებო, როგორ ხართ? მინდა ერთი ვიდეო ჩაგიწეროთ, სანამ დაიწყება ჩემი მოგზაურობა იქამდე და ალბათ ხვალ ან ორშაბათს, ანუ კვირას ან ორშაბათს ავტვირთავ ახალ ვიდეოს. ეს იქნება საინფორმაციო, სადაც მოგაწვდით ინფორმაციებს, მოკლედ, ძალიან ისეთ საჭიროს და კარგს. მაქვს რაღაც სიახლე, რომლის შესახებაც მინდა რომ თქვენც გითხრათ და ასევე გაგიზიაროთ მოკლედ ჩემი გამოცდილება, როგორ მივედი ამ ყველაფრამდე, რა გზა გავიარე, თქვენც რა უნდა გააკეთოთ და გარიგებთ ცოტას, იქნებ ვინმეს სჭირდებოდეს, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი ვიწვალე ამ ინფორმაციების გასაგებად და რატომაც არა იქნებ ვინმეს ეს ჩემი ვიდეო დაეხმაროს და აქედან გამომდინარე გადავწყვიტე, რომ დაგეხმაროთ, მოგაწოდოთ ინფორმაციები, ცოტა პაუზებისთვის ბოდიშს ვიხდი საუბრის დროს, იმიტომ რომ გადავეჩვე ვიდეოების ჩაწერას, აღარ ვარ მიჩვეული აუდიტორიასთან მუშაობას, ესე რომ ვთქვათ, და ბოდიშს ვიხდი ამისთვის. იმედი არ გაგაღიზიანებთ ჩემი საუბარი და ძალიან მალე დაგიბრუნდებით. ეხლა დაგიტოვებთ ვიდეოს. კვირას ან ორშაბათს ავტვირთავ ამ ვიდეოს აუცილებლად და მერე უკვე ახალი დღის ვლოგებით ან საინტერესო ვლოგებით ვეცდები რომ დაგიბრუნდეთ, იმიტომ რომ ჯერ ვარკვევ რა გადავიღო ამ ეტაპზე ვარ, უფრო მეტად მინდა ხოლმე რომ ინფორმაციები მოგაწოდოთ და გითხრათ რა როგორ უნდა გააკეთოთ და ცოტა გაგიადვილოთ ეს, გაგიმარტივოთ ცოტა ეს გზა, მით უმეტეს ვინც ახალი ჩამოსულები ხართ. და რა ვიცი, თქვენც მომაწოდეთ იდეები, მითხარით რა გაინტერესებთ, რა გინდათ რომ ვნახოთ, რისი გადაღება გავაგრძელო, რა თემები გაინტერესებთ, რაზე ვისაუბროთ და ასე შემდეგ მითხარით. მე ისევე ამერიკაში ვარ, რა თქმა უნდა, ნიუ-ჯერსიში, რა თქმა უნდა ისევ ვმუშაობ, მაგრამ ჩემი სამუშაოც შეიცვალა, ძალიან ბევრი რამე შეიცვალა ჩემთან. ეს ერთი წელია არ გამოჩენილ ვარ, არც ჩემს პირად თემებზე არ მისაუბრია და არც არაფერზე, მაგრამ ახლა გადავწყვიტე, რომ ერთწლიანი დუმილის შემდეგ გაგიმხილოთ მოკლედ ამ ერთ წელში რა ნაბიჯები გადავდგი, როგორ წავიწიე წინ და რა გავაკეთე. თქვენც დამიწერეთ, თუ სხვა რაიმე ინფორმაცია გაინტერესებთ და ვეცდები, რომ იმაზე ვისაუბრო. ძალიან დიდი მადლობა, ვინც მიუხედავად იმისა, რომ ერთი წელია არაფერი არ გამიკეთებია, ასე რომ ვთქვათ, ჩემი აუდიტორიისთვის, მაინც ჩემთან ხართ, მაინც მელოდებით და ძალიან დიდ მადლობას გიხდით ამ ერთგულებისთვის. ძალიან მიყვარხართ, გაფასებთ კარგ ადამიანებს, რა თქმა უნდა. და ძალიან მიხარია თქვენთან ურთიერთობა და კონტაქტი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი გავიცანი უკვე რეალურ სამყაროშიც, ინტერნეტიდან შეძენილი ადამიანები და ეს ყველაფერი ძალიან მახარებს. დროებით დაგემშვიდობებით და დაელოდეთ ახალ ვიდეოს.